ეთერშია კურიერი სამსაათზე. ახალ ამბებს თამარ ურუშაძე გაგაცნობთ. ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილე ამ წუთებში ქართული ოცნების დებუტატებს ხვდება. მანამდე შეხვედრა გაიმართა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან. თბილისში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში უზაზეია განიხილავს უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონს, დემოკრატიული მართლობის, პრესის თავისუფლების, ანტიკორუფციული და მოწყვლადი ჯგუფების საკითხებს. ბლინკენის მოადგილე დემოკრატიისა და ადამიანის უფლებების საკითხებში გეგმავს შეხვედრებს ხელისუფლების, ოპოზიციის და მედიის წარმომადგენლებთანაც. შოთა ფალავანდიშვილი გვიყვება ვიზიტის დეტალებს. შოთა, ეთერში ხარ. დღეს დილიდან ეზრა ზეია შეხვედრებს აქტიურად მართავს, როგორც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებთან, ისე პოლიტიკური წრეების წევრებთან. დილით პირველი შეხვედრა გამართა არასამთავრობო ორგანიზაციების წევრებთან ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოში. შეხვედრის დასრულების შემდეგ მესამე სექტორის წარმომადგენლებმა ისაუბრეს იმ საკითხებზე, რასთან დაკავშირებითაც მათ სახელმწიფო მდივნის მეორე მოადგილესთან უშუალოდ ჰქონდათ საუბარი. არასამთავრობო სექტორის წევრები ამბობენ, რომ კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ, რომელიც იქნა მიღებული ქართული ოცნების მიერ, გარკვეულწილად აფერხებთ მათ საქმიანობას და სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და მთავარი საკითხი, რომელზეც ისინი ესაუბნენ უცხოელ მაღალი თანამდებობის პირს. ამავდროულად შეხვედრის დასრულების შემდეგ სოციალურ ქსელ X-ზე ტვიტი გამოაქვეყნა თავად სახელმწიფო მდივნის მოადგილემ. მან დაწერა, რომ შეხვდა არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებს და კიდევ ერთხელ პატივის ცემა დააფიქსირა ამ საზოგადოების მიმართ. ამავდროულად თქვა, რომ მნიშვნელოვანია საქართველოში დაცული იყოს ყველა ის ფუნდამენტური უფლება, რომელიც ადამიანის დემოკრატიულ ცხოვრებას სჭირდება, ასე ვთქვათ, დემოკრატიულ სახელმწიფოში. თქვენ რომ კიდევ ერთხელ და არაერთხელ გაიმეორებენ, რომ რუსულ კანონს და ანტიამერიკულ, ანტიევროპულ განცხადებებს და ნაბიჯებს საქართველოს მხრიდან მოყვება შესაბამისი შემხვედრი ნაბიჯები, მაგრამ თუ საქართველო ისევ გააგრძელებს პროდასტალურ კურს, ყველა შეჩერებული პროექტი ცხადია გაგრძელდება. ჩვენ ვიკითხეთ, არის თუ არა რეალური ინდივიდუალური სანქციები და ის სავიზო აკრძალვები. მათ დაგვიდასტურეს, რომ როგორც ელჩმა განაცხადა, 30 ადამიანს უკვე ჩაბარდა დანამდვილებით და რომ გრძელდება პროცესი და ყველა ვინც შართული იყო ადამიანის უფლებების მასიურ დარღვევაში და რუსულ კანონის მიღებაში, სხვა სიებიც განიხილება. საუბარი შეეხო ქვეყანაში მიმდინარე პროცესებს, ასევე წინასაარჩევნო პერიოდში მიმდინარე პროცესებს. საუბარი იყო იმაზე, სამოქალაქო საზოგადოების როლზე, რამდენად შესაძლოა, რომ ჩვენ მოვახდინოთ არჩევნების და წინასაარჩევნო პერიოდის დაკვირვება. და იყო საუბარი იმ რეპრესიულ მეთოდებზე, რომელსაც სახელმწიფო იყენებს სამოქალაქო საზოგადოების და მედიის წინააღმდეგ, მეგრეთ წოდებულ რუსულ კანონზე და იმ შედეგებზე, რომელიც პრაქტიკულად ამ კანონის ამოქმედებას მოყვა ქვეყანაში. ამ წუთებში ამერიკელი მაღალჩინოსანი შეხვედრას უკვე მართავს ქართული ოცნების ქალ დებუტატებთან, რომლებმაც შეხვედრის დაწყებამდე ისაუბრეს, თუ რა გზავნილებით მიდიან სახელმწიფო მდივნის მოადგილესთან. მართველი გუნდის წევრებმა თქვეს, რომ ქართულ-ამერიკულ პარტნიორულ ურთიერთობებს სჭირდება გადატვირთვა და ახალ ეტაპზე გადასვლა და სწორედ ამას შეეცდებიან ისინი შეხვედრის განმავლობაში. ქართულ ოცნებაში ამბობენ იმასაც, რომ მნიშვნელოვანია პარტნიორული ურთიერთობები შენარჩუნდეს და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს და სხვა მაღალჩინოსნებს მივიდეთ სწორედ სწორი დაბალანსებული და რეალური ინფორმაცია, რომლის ნაკლებობაზეც ქართული ოცნების წარმომადგენლები დღეს საუბრობდნენ და ამ ყველაფრის უკან ოპოზიციის კვალს ხედავენ. ქართული ოცნების წევრების თქმით, ყველაფერი გაკეთდება იმისათვის, რათა ურთიერთობები, რომელიც 10 წლეულების განმავლობაში არის პარტნიორული, კიდევ უფრო გაღრმავდეს და ახალ საფეხურზე გადავიდეს. ჩვენი მხრიდან მიიღებს ინფორმაციას იმ ობიექტურ რეალობასთან დაკავშირებით, რომელიც სრულ სხვა ფორმით გადის ხოლმე მედია საშუალებებში და ჩვენი ოპონენტების მხრიდან. რა თქმა უნდა, თუ მისი მიზანი არის, რომ სწორედაც სიმართლე და კონკრეტული ფაქტები იყოს იდენტიფიცირებული და რაც თავარია საქართველო-ამერიკას შორის ურთიერთობები იყოს უკეთესი მიმართულებით წარმართული და გარკვეული პოზიტიური გადატვირთვა, რომელზეც არაერთხელ უსაუბრია პრემიერ-მინისტრი ჩვენი პარტიის ლიდერებს, სწორედაც რომ ეს მოხდეს,
ეს ჩვენი მხრიდან ამისთვის იქნება მიწოდებული ყველანაირი ინფორმაცია და რასთავარია იქნება მაქსიმალური კეთილგანწყობა სწორედაც რომ საქართველოს ამერიკის ურთიერთობების უკეთესობისკენ გადატვირთვისთვის. ჩვენი მთავარი გზავნილი რა თქმა უნდა არის ის რომ საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი ამერიკის შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული პარტნიორობა, ამ სტრატეგიულ პარტნიორობას აქვს თავისი ისტორია და ძალიან მნიშვნელოვანია რომ იმ გადატვირთვაზე რაზედაც ჩვენ საუბრობ პოზიტიურ კონტექსტში ჩვენ გადავდგამთ ნაბიჯებს უახლოეს მომავალში იმისათვის რომ ამ ურთიერთობაში იყოს მხოლოდ და მხოლოდ პოზიტიური დინამიკა. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მეორე მოადგილის ვიზიტი საქართველოში გრძელდება ქართული ოცნების დეპუტატების შემდეგ. ეზრა ზეია უკვე შეხვდება ოპოზიციონერ ქალ დეპუტატებს, სხვა კი უკვე დაგეგმილია შეხვედრები პარლამენტისა და მთავრობის წევრებთან. მადლობა შოთა ფალავანდიშვილი გვერდთვებოდა კურიერის პირდაპირ ეთერში. ბლინკენის მოადგილე თბილისში გვიან ღამით ჩამოფრინდა. ჩამოფრინდი, რათა ხაზი გაუსვა ჩვენ ურყევ მხარდაჭერას საქართველოს სუვერენიტეტის, ტერიტორიული მთლიანობისა და ქართველი ხალხისადმი, მათ შორის თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების, გაერთიანებისა და გამოხატვის თავისუფლების ჩათვლით. შეერთებულ შტატებს აქვს სერიოზული შეშფოთება საქართველოს ხელისუფლების ანტიდემოკრატიულ ქმედებებთან დაკავშირებით, რომლებიც საფრთხეს უქმნის საქართველოს ევროატლანტიკურ მომავალს და წერა უძრა ზეიამ სოციალურ ქსელში. ამერიკის და ევროკავშირის გადაწყვეტილება თავდაცვის სფეროში თანხების გამოყოფის შეჩერების თავაზე არის სამწუხარო და არ პასუხობს მოლოდინებს ურთიერთობების გადატვირთვასთან დაკავშირებით, აცხადებს პრემიერ-მინისტრი. ირაკლი ყობახიძე იმედოვნებს, რომ მომავალში სამართლიანი და პრაგმატული ნაბიჯები გადაიქმნება. ქართული მხარე კი მზად არის შემხვედრი ნაბიჯებისთვის. განცხადება პრემიერმა მთავრობის სხდომის დაწყებამდე გააკეთა. შტატების და ევროკავშირის გადაწყვეტილებას დასანანი და გაუგებარი უწოდა თავდაცვის მინისტრმაც. ფინანსდება ჩვენი ინფო კონკრეტული უცხოელი. ენა გამოხმაურა ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის გადაწყვეტილებას თავდაცვის სფეროში თანხების გამოყოფის შეჩერების თაობაზე. Ну, ეს გადაწყვეტილება არის სამწუხარო, რაც უკვე აღნიშნე. სამწუხაროა იმდენად, რამდენადაც ის არ პასუხობს ჩვენს მოლოდინს ურთიერთობების გადატვირთვასთან დაკავშირებით. მე კიდევ ერთხელ დააღნიშნო, რომ გასული 4 წლის პოლიტიკური მოვლენების ფონზე ამ ურთიერთობებს ნამდვილად ჭირდება გადატვირთვა. ამისთვის ქართული მხარე, ჩვენი ხელისუფლება, ჩვენი სახელმწიფო არის თავიდან ბოლომდე მზად და ვართ შემხვედრი ნაბიჯების მოლოდინში. რა თქმა უნდა, ასეთი გადაწყვეტილებები არის კონტრაპროდუქტიული ამ თვალსაზრისით, ურთიერთობების გადატვირთვის თვალსაზრისით, თუმცა მე კვლავ ვიტოვებ იმედს, რომ მომავალში გადაიქმნება პრაგმატული, რაციონალური, სწორი, სამართლიანი ნაბიჯები და სწორედ ასეთი ნაბიჯები შეუწყობს ხელს ურთიერთობების გადატვირთვას ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის. ჩვენ ვართ ამისათვის თავიდან ბოლომდე მზად. არსებობს საკითხები, რომელსაც სჭირდება გააზრება და მნიშვნელოვანია, რომ იქნეს მოხდეს გადატვირთვა მხრივ ურთიერთობებში და ამისთვის საქართველოს ხელისუფლება მზად არის. ეს პოზიციები საბოლოო ჯამში უნდა დაახლოვდეს. ამის შესაძლებლობას ჩვენ ვხედავთ და ამის მოლოდინიც გვაქვს. რაც შეეხება უშუალოდ თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში კონკრეტულ გადაწყვეტილებებს, რომელიც უკავშირდება ერთის მხრივ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ღირსეული პარტნიორის წვნების გადადებას და მეორეს მხრივ ევროკავშირის მხრიდან ევროპის მშვიდობის ფონდის რესურსების ხელმისაწვდომასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ეს საკმაოდ დასანანი და გაუგებარი გადაწყვეტილებაა ჩვენთვის, იმიტომ რომ წლების განმავლობაში თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი არაერთი წარმატებული შედეგი, შედეგი, რომელიც არის მნიშვნელოვანი როგორც საქართველოსთვის, ასევე ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოებისთვის. დარწმუნებულები ვართ, რომ ძალიან მალე ეს გადაწყვეტილებები შეიცვლება და ასევე ჩვენ გეტყვით იმას, რომ ვაგრძელებთ მზადებებს სხვა საერთაშორისო სწავლებებისთვის. ამერიკელმა კანონმდებლებმა კონგრესის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის სხდომაზე ურპარტიულ მეგობარ აქტზე იმშელეს. რესპუბლიკელმა კონგრესმენმა ჯო უილსონმაც სხდომაზე აქტის მნიშვნელობაზე გაამახვილა ყურადღება. სიტყვით გამოვიდა დოკუმენტის თანაავტორი კონგრესმენი ბილ კიტინგიც. მისი განცხადებით ქართველი ხალხი თითქმის 30 წელია საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ მისწრაფვის და რასაც თავადაც მტკიცედ უჭერს მხარს. კონგრესმენ ჯო უილსონის მიერ წარდგენილ მეგობარ აქტს საგარეო ურთიერთობათა კომიტეტი დღეს ავარაუდოდ კენსუპრეს.
Or party ul megobari akti aris kartveli eris mkhardasaqerat. Kartvelma khalkma natla dachvena rom mat surt tavisupalda demokratiul sakartveloshi tskhovreba. Omis danashaulebis chamdenma Putinma arakanonierad moaqtina 2008 tsilidan sakartvelos suverenuli territoriis okupatsia. Esenia samkhret oseti da abkhazeti. Es chaidina omis danashaulebis chamdenma Putinma. Es ariqo shtagonebuli romelime sva aliansit. Mevestumre sakartveloshi khalak gors. Aseve didi shtabechtileba moaqti დედაქალაქ თბილისში სტუმრობამ. Რა არაჩვეულებრივი ხალხია იქ. ოთხი ვაჟი მყავს, რომლებიც საზღვარგარეთ მსახურობდნენ ქართულ ჯარისკაცებთან ერთად და ჩვენ აღმოვაჩინეთ, რომ ისინი ძალიან მამაცები იყვნენ. მეგობარი აქტი შემოთავაზებულია მეგობრობის სულისკვეთებით, რომელსაც შეერთებული შტატები დიდი ხანია ინარჩუნებს ქართველი ერის მიმართ. ის ითვალისწინებს სანქციებს მათ წინააღმდეგ, ვინც საქართველოს სუვერენიტეტს ძირს უთხრის. ამავდროულად ხაზს უსვამს პოზიტიურ ხედვას ამერიკა-საქართველოს ურთიერთობაში. ბების მხრივ და საქართველოს თავაზობს ტრანსატლანტიკური გზის აღდგენას. კანონპროექტი ასევე შეიცავს დებულებებს, რათა უზრუნველყოს, რომ საქართველოს მომავალი არჩევნები იყოს თავისუფალი და სამართლიანი. მინდა მხარდაჭერა გამოვუცხადო მეგობარ აქტს, რომელიც ჩემი მეგობრის ჯო უილსონის მიერ არის წარდგენილი. ორპარტიული მეგობარი აქტი, რომლის თანაავტორიც ვარ მე, ნათლად აჩვენებს, რომ ქართული ოცნების მართველობისა და მათი გუნდის ქმედებები უპასუხოდ არ დარჩება. ამავდროულად ქართველი ხალხი თითქმის 30 წელიან მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. ამერიკის შეერთებული შტატები მხარს უჭერს ამ ძალისხმევას. მე მტკიცედ ვუჭერ მხარს ამ მისწრაფებას და ვაფასებ, რომ კონგრესის საგარეო კომიტეტი ამ საკითხს განიხილავს. ილია დარჩიაშვილი ამერიკის სახელმწიფო მდივნის მოადგილეს ჯონ ბასს შეხვდა. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა სოციალურ ქსელში დაწერა. ძალიან საინტერესო აზრთა მიმოცვლა მქონდა ჯონ ბასთან, ვინაიდან ჩვენ ქვეყნებს საერთო ღირებულებები და პრინციპები აქვთ. მე ხაზი გავუსვი საქართველო-ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობის მნიშვნელობას. მე კიდევ ერთხელ დავადასტურე საქართველოს ერთგულება ევროკავშირისა და ევროატლანტიკური მომავლის მიმართ და გამოვთქვი მზადყოფნა ჩვენ ქვეყნებს შორის კავშირების შემდგომი გაძლიერებისთვის. წერს დარჩიაშვილი იქსის პირად. ფიქრობ, რომ იყო ძალიან დროული, საინტერესო, შინაარსიანი შეხვედრა. მხარეებმა ისაუბრეს ორხრივი ურთიერთობის ყველა ძირითად მიმართულებაზე, რაც აქტუალურია დღეს შექმნილი გარემოებიდან გამომდინარე. ბუნებრივია გამოხატული იყო სინანული იმასთან დაკავშირებით, რომ დღეს არსებული ორხრივი სიტუაცია სტრატეგიულ პარტნიორებს შორის არ შეეფერება იმ მდგომარეობას, რომელსაც ნამდვილად იმსახურებს საქართველოსა და ამერიკას შორის სტრატეგიული პარტნიორობა, და ბუნებრივია იყო დეტალურად საუბარი იმ გზებზე და ნაბიჯებზე, რა ნაბიჯებიც უნდა იყოს გადადგმული იმისთვის, რომ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან. მე შეხვედრის მერე გამიჩნდა იმედი, რომ შესაბამისი დასკვნები გაკეთდება, ბუნებრივია არ წავა დეტალებში, და უახლოეს პერიოდში თვალნათელი გახდება გადადგმული ნაბიჯების კუთხითაც და ასევე იმ ქმედების მიმართულებით, რაც მოგცემ შესაძლებლობას, რომ გამოვიდეთ არსებული რთული სიტუაციიდან. გავრცელდა ვაშინგტონის სამიტის დეკლარაცია, რომელშიც საქართველოზეც არის საუბარი. ჩრდილოატლანტიკური საბჭოს სხდომით მონაწილე სახელმწიფოთა და მთავრობათა მეთაურების დეკლარაციაში ნათქვამია: მოუწოდებთ რუსეთს გაიყვანოს თავისი ძალები მოლდოვიდან და საქართველოდან, რომლებიც მათი თანხმობის გარეშეა განლაგებული. დასავლეთ ბალკანეთსა და შავი ზღვის რეგიონებზე საუბრისას დოკუმენტში ხაზგასმულია, რომ ნატო მხარს უჭერს ამ რეგიონების ქვეყნების ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. დეკლარაციის თანახმად, ეს რეგიონები ალიანსისთვის სტრატეგიული მნიშვნელობისაა და ნატო რჩება მათი უსაფრთხოებისა და სტაბილურობის ერთგული. ნატო სამიტის დეკლარაციაში ასევე აღნიშნულია, რომ უკრაინა ალიანსის წევრობის შეუქმნელად გზაზე დგას. ეს დეკლარაცია პოლიტიკური დეკლარაციაა. წარმოადგენს ნატოს ვაშინგტონის სამიტის უმთავრეს პოლიტიკური ხასიათის დოკუმენტს, სადაც კონკრეტიკაში არ ჩასულა ალიანსის წევრები, არ ჩასულან და აქ იყო ზოგადი ხასიათის პოლიტიკური განაცხადი, ეგრეთ წოდებული, იმ საიუბილეო სამიტთან დაკავშირებით, რომელიც მიეძღვნა 75 წლის იუბილეს ნატოს დაარსებიდან. თუმცა ბუნებრივია, აქაც საქართველო თავისი ადგილი დაიკავა. სხვადასხვა კონტექსტში ნახსენებია საქართველო და ჩვენი მეგობარი და პარტნიორი მოლდოვა, სადაც რუსეთს კიდევ ერთხელ მოუწოდებენ, რომ დაუყოვნებლივ და უპირობოდ გაიყვანონ თავიანთი სამხედრო შენაერთები საქართველოდან და მოლდოვიდან.
Արսիմ կապիո գանացխադի սակարտոլոս ուկուպիրեբուլ տերիտորիով տանդակոշիրեպիտ ասև է անիասի ապիքսիրեպս պոզիցիասրով մխար սուջերս գիակ արիս պոլիտիկաս։ Ես ունձի մեսի դղի արիս սակարտոլոս նատո շիգած էրիանեպիստույս համենադած ուզդը որդլիանի գիակ արիս պոլիտիկա կարդում ուզնեպամ դախուրը նատոստան, իր վելադ որիթաս ռոացելիս բուկարստի սամիտի շեմգոմ նատո սամիչի սակարդոլոս նատո շիգած էրնեպիս դապիրեպա աղարարի տեկշի մո ՆԱՏՕ-ի ինսուլա քարտուլի ուսնեպիս վիրովեպշի արիս շե ուզլպելի։ Իրուելատ ՆԱՏՕ սամիտիս դեկլարացիաշի սախարտոլով ռոգործ պարտնի օրի կոյղանա աղարարի մոխսենելուլի, առատու ռոգործ կոյղանա դարամետ մաչորիս արդ դեմոկրատիուլի թիտեղ պիրս ռոմսած ացույա պորմա դա եմսախուրեբա սակարտվելոս ուսապտխոյաս դա սակարտվելոս տավդացուաս։ Ախլա թիտեղ լիտք են գանիս կոմունիկացիատ կենս պարտնի օրեպտան, չվենի կենս պարտնի օրեպտան դա մեգոբրեպտան Հոգումենտի ռոմելից կամուկվեղ դա սամոզդամետ խուտմետ է սավովիլով սամիտի շեմբգով մարից կանց խոյաբոլի տավիսի պորմատիտ դա շինա արդից վիդրինեպիս մերից խոյա դոգումենտի ռոմելից ակամ դենատո սամիտի շեմբգով կամուկվեղն մագրամ նատո աղնիշնով սիմասրում խելա սախեմցիպով թյթոնարի տավի սուպալի միգոս գադաց խոտելովատոր ումալալի են շունդակաց զվրիանից դա շեսամամիսատ խիյա կարիս պոլիտիկաս ուջերս խարս էսեց նախսենեբիա, մեր որոս պարտնի օրեպս իսետի ռոգորից սակարտուլով, իսետի ռոգորից սակարտուլով, ռոգորից ասպերանդի սախեմցիպով, ակուծալիան դիդիմ նիշնուլովանի ուղելա ամա սախեմցիպոս ծալից խմելոս իմ իսատուսրամ Սարդիշորիսով ուսապտխոյապա Սրուբրալ դեպեպիս դա դեզինպորմացիս նիաղարշի ունդա գվախսով դես ռա արիս սիմարդլեց էր սոցիալ ուրկսելշի պարլոմենտիս տամուզնամարը։ Շալով ավոշումա գանցխադեպա սոցիալ ուրկսելշի գամոյոքովնա։ Կատուլությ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 ու Իստորիապի իստորիապի դա գրեբուլիմ սորեպլի, խոյլոմ վիցիտ դա խոյլաս գախսոս, ծալկե իստորիա տուրարոլի շիասուլա, սակարտոլոմ որիթաս ոծդա էրցոս, ավղանետիդան նատո ժարաբի ստրապի գամոսուլիս ուզրունոլ ոպա� Պոլիտիկուրի դիսկուսիա գրզելդեպա գերմանիս էլչիս գանցխադեպազ է ռոմլմաց սկարոմ գերմանիա սակարտոլոսան ուրդիրթոբեպիս գադախետույս պրոցեսի է դա ուպիցիալուրի բերլինի ամժամատ խաղանաստան ախալ պինասուր բալդեպուլ
ეთერებში ჩარევა დაფასებს. განცხადება გაკეთდა ოპოზიციო პარტიებს. ტყუილია ის, რომ გერმანიასთან ურთიერთობის გადახედვა საქართველოს არაფერს არ აკარგვინებს და ეს არ გამოიხატება მხოლოდ ციფრებში და ეს არ არის მხოლოდ დაყვედრების ამბავი. ვითარებაში, როდესაც გერმანია იყო მთავარი სახელმწიფო, როგორც ევროკავშირის, ასევე ნატოს კუთხით და ვითარებაში, როდესაც გერმანია საქართველოს სუვერენიტეტის მხარდაჭერის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქვეყანა იყო, ქართულმა მოსემამ სწორედ აი ამ პარტნიორების დასრულებით საქართველოს სუვერენიტეტის საძირკველი გამოაცხადა. ხელისუფლებას ურჩევნია მაღალპროცენტიანი ხალხისთვის ბევრად უფრო საზიანო სესხები მიიღოს ჩინეთიდან და სხვა წყაროებიდან, ვიდრე დასავლური ფონდებიდან, რომელთაც ყოველთვის აქვთ საუკეთესო პირობები საქართველოს ინტერესების გათვალისწინებით. ათეულობით მილიონი დოლარი თუ ევრო უკვე შეჩერდა და გაიყინა, რომელსაც საქართველო იღებდა მრავალი წლის განმავლობაში, სამწუხაროდ ამგვარი ზიანი და დანაკლისები იქნება კიდევ უფრო დიდი. ბოლო დროინდელი პიტერ ფიშერის განცხადებები სამწუხაროდ რატომღაც ემთხვევა ოპოზიციის ინტერესებს, საერთაშორისო პოლიტიკოსების თუ რიგი წარმომადგენლების მხრიდან გაკეთებული დარტყმები ქართული ოცნების ხელისუფლების მიმართ, რატომღაც კიდევ უფრო გააქტიურდა წინა საარჩევნოდ, რაც ასევე რა თქმა უნდა იწვევს გარკვეულ ინტერპრეტაციებს, რომ ხომ არ კეთდება ეს მიზანმიმართულად ქართული ოცნების ძალიან მაღალი რეიტინგის პირობებში წინა საარჩევნოდ მისი დისკრედიტაციის მიზნობრიობით. ჩვენი პარტნიორი ქვეყნები რომ მალე და განსაკუთრებით ალბათ არჩევნების შემდგომ პერიოდში, როდესაც ხალხი კიდევ ერთხელ მოგცემს ქვეყნის მართვის მანდატს, მოლოდინი გვაქვს, რომ გადახედავენ აი ამ განცხადებებს და ამ გარკვეულ წილად დაძაბულობას და რა თქმა უნდა მოლოდინი გვაქვს, რომ საქართველო მათი მხრიდანაც მათივე ინტერესის ფარგლებში დარჩება მყარი დასაყრდენი კავკასიის რეგიონში. ჯერ ერთი რომ რა თქმა უნდა ბევრი მანდგანის ესხის სახით არის, მერე მეორეც რომ შენ როცა ასეთ დახმარებას ამ 30 წლის განმავლობაში დააყვედრებ მეგობარს, ეს აღარ არის დახმარება და მესამე რაც ყველაზე მთავარია, გერმანიის ელჩის ნაცვლად მე ასეთ განცხადებას არ გავაკეთებდი, რომ საკუთარ ქვეყანაში საკუთარი ქვეყნის მეთაურის პარტია გავიდა მესამე ადგილზე. ანუ საზოგადოების უნდობლობა არსებობს გერმანიის დღევანდელი ხელისუფლების მიმართ და სხვა ქვეყნის პოლიტიკაში ჩარევის ნაცვლად საკუთარ ქვეყანაში ყველამ მიხედოს თავის პროცესებს და ჩვენ ქვეყანას მივხედავთ, მაგრამ მეგობრულ ურთიერთობებს გავაგრძელებთ. დაყვედრებაც არის, დაშინების და მუქარის მცდელობაც არის. ვიმეორებ, თავად ოპოზიცია აღიარებს, ხო, რომ ელჩების და აი კონგრესმენების განცხადება იარაღია ჩვენ ხელშიო და უნდა გამოვიყენოთო და როცა უსამართლოდ ასეთ განცხადებას აკეთებ, რა თქმა უნდა, მიზანი მხოლოდ ეგ არის, რომ აი ეს რაღაცა ჩამქრალი პოლიტიკური მათი უსამართლო რადიკალური პროცესები როგორმე აქ წამოწიონ. განცხადებას არცელებს ახლად დაფუძნებული საზოგადოებრივი მოძრაობა ერთიანი ნეიტრალური საქართველო. შტატები და ევროკავშირი პირველ დარტყმებს ქართულ ჯარს აყენებენ, რადგან ეკლესიის შემდეგ ჯარს ყველაზე დიდი რეიტინგი აქვს და ქვეყნის არაკეთილ მუსულმანთა მიზანია მღელვარება სწორედ ამ უწყებაში შექმნან, ნათქვამია განცხადებაში. მოძრაობა საქართველოს არაკეთილ მუსულმანების მხრიდან შანტაჟის ენაზე საუბრობს და თვლის, რომ შანტაჟის მიზანი ხალხის მღელვარება და რევოლუცია. მათ სურთ საქართველოში ხელისუფლების მოყვანა, რომელიც დავალებებს უსიტყვოდ შეასრულოს და ამ რეალობაში ეს დავალება ომის დაწყებას გულისხმობს, ნათქვამია განცხადებაში. ჩვენ ვართ ამ ევროინტეგრაციის და ნატოში გაწევრიანების თემის პოლიტიკური მძევლები და თუ ჩვენ მოვახერხებთ იმას, რაც არის ჩვენი მთავარი მიზანი, ჩვენი მოძრაობის, რომ გავათავისუფლოთ ქვეყანა ამ პოლიტიკური მძევლობიდან, მაშინ ასეთ ნაბიჯებს ვეღარ ექნება ვერანაირი ეფექტი იმ საქმისთვის და იმ მიზნებისთვის, რაც მათ გააჩნიათ, ანუ ხელისუფლების ცვლილება არა საარჩევნო გზებით, არა დემოკრატიული გზებით, არამედ ასეთი შანტაჟის საშუალებით. ეს არის ძალიან შეურაცხყოფელი, ეს არის ცინიზმი, პირდაპირ შეიძლება ითქვას, ქართული საზოგადოების მიმართ და ჩვენი ჯარის მიმართ, რომელსაც არა მარტო ქართული სახელმწიფოს წინაშე აქვს, ესე ვთქვათ, უდიდესი თავგანწირვის მაგალითები, არამედ მათ წინაშე სწორედ და ჩვენი კონტრიბუცია იყო უდიდესი. წლების განმავლობაში მონაწილეობდით საერთაშორისო მისიებში, ჩვენ გვყავს ათეულობით დაღუპული გმირი ჯარისკაცი, ჩვენ გვყავს ასეულობით დასახიჩრებული ბიჭები ჩვენი, რომლებმაც ხელი, ფეხი დაკარგეს, ჯანმრთელობა შეწირეს. 30 წლიან ცალმხრივ თავგანწირვაზე ვიღებთ ასეთ შეურაცხყოფელ ცინიკურ დამოკიდებულებას. ამიტომ მთავარია იმისათვის, რომ ასეთ
ქმედებებზე ისინი აღარ წავიდნენ, ან თუ წავლენ, მას არ ქონდეს არანაირი ეფექტი და გავლენა ქართულ პოლიტიკურ რეალობაზე, აუცილებელია, რომ ჩვენი ქვეყანა სასწრაფოდ დავიხსნათ ამ პოლიტიკური მძევლობიდან, რასაც ჰქვია ეს ევროინტეგრაციის და ნატოში გაწევრიანების საკითხი, და ძალიან დაჩქარებულ რეჟიმში გაიხსნას დისკუსიები ჩვენი ქვეყნის ნეიტრალურ სტატუსთან დაკავშირებით. განცხადებას არცელებს ხალხის ძალაც, პარტია ახალ პოლიტიკურ გაერთიანებაზე საუბრობს. წერს, საქართველოში მოქმედი აგენტების პატრონებმა წინასაარჩევნო პოლიტიკური კონფიგურაციების გატესტვის მიზნით ბაზარზე ახალი პლატფორმის შექმნა გადაწყვიტეს, რომელშიც სალომე ზურაბიშვილის პატრონაჟით ეკა ბესელია, თამარ ჩუგოშვილი და შოთა შალევაშვილი გაერთიანდებიან. რა მიზანი აქვთ მათ სწორედ აქ მივადექით მთავარ სათქმელს? მზადდება პოლიტიკური პლატფორმა გიორგი გახარიას და მამუკა ხაზარაძის გასაერთიანებლად. სწორედ ეს სასაცილო პლატფორმა გახდება ის ადგილი, სადაც ერთდროს ერთმანეთზე სამკვდრო სასიცოცხლოდ გადაკიდებული ადამიანები ები გამონახავენ საერთო ენას, ნათქვამია ხალხის ძალის განცხადებაში. საქართველოში მოქმედი აგენტების პატრონებმა გადაწყვიტეს ბაზარზე დროებით ახალი თითქოს და რეპუტაცია შეულახავი, უფრო სწორად კი რეპუტაცია არარსებული პლატფორმა შექმნან, რათა წინასაარჩევნოდ პოლიტიკური კონფიგურაციების გატესტვა და მათთვის სასურველი გადაწყვეტილებების საზოგადოებამდე მიტანა მოახერხონ. შალევაშვილის მიერ გახსნილმა ტელევიზიამ საზოგადოებას ექსკლუზიურად აცნობა, რომ იქმნება ახალი პოლიტიკური გაერთიანება, რომელშიც სალომე ზურაბიშვილის პატრონაჟით თავდაპირველად რამდენიმე პირი, ეკა ბესელია, თამარ ჩუგოშვილი და თავად ტელევიზიის პატრონი შოთა შალილაშვილი გაერთიანდება. ადვილად იშიფრება, რისთვის დაჭირდა ზურაბიშვილის შემოყვანა ამ ახალ სქემაში აგენტურის პატრონებს. ცხადია, რომ არც ეკა ბესელიას, არც თამარ ჩუგოშვილს და მით უმეტეს არც შოთა შალილაშვილს პოლიტიკაში სერიოზულად არავინ აღიქვამს. სწორედ ამიტომ მოიფიქრეს, რომ ეს სასაცილო გაერთიანება პრეზიდენტის ინსტიტუტით გაამყარონ, რადგან მიუხედავად იმისა, რომ სალომე ზურაბიშვილი დღეს ქართული საზოგადოების თვალში ბოლომდე დისკრედიტირებულია, ფორმალურად ის მაინც პრეზიდენტია და ამ ინსტიტუტის ირგვლივ ან მისი მფარველობის ქვეშ არსებული გაერთიანება გარკვეულ ლეგიტიმაციას მაინც შეიძენს. მიუხედავად ამისა, ყველამ კარგად იცის და მათ შორის აგენტურის პატრონებმაც, რომ ზემოთ ჩამოთვლილი გვარების პოლიტიკური ერთობა ქართველი ხალხის თვალში ძალიან არასერიოზულად გამოიყურება. შესაბამისად, ლოგიკურად ჩნდება კითხვა, რა მიზანი აქვთ ადგილზე მოქმედი წვრილფეხა აგენტურის პატრონებს, რატომ დახარჯეს დრო, ენერგია და რესურსი ამ არაფრის მომცემი გაერთიანების დასალაგებლად? სწორედ აქ მივადექით მთავარ სათქმელს. მზადდება პოლიტიკური პლატფორმა გიორგი გახარიას და მამუკა ხაზარაძის გასაერთიანებლად. სწორედ ეს სასაცილო პლატფორმა გახდება ის ადგილი, სადაც ერთ დროს ერთმანეთზე სამკვდრო სასიცოცხლოდ გადაკიდებული ადამიანები გამონახავენ საერთო ენას, ხოლო ბესელია, შალელაშვილი და ჩუგოშვილი მათზე აფარებული ლეღვის ფოთლები იქნებიან. შესაძლოა ვინმეს გაუჩნდეს ლოგიკური კითხვა, თუ აგენტურა ყველა დავალებას უსიტყვოდ დასრულებს, რა საჭიროა ასეთი პოლიტიკური სპექტაკლების დადგმა? რატომ არ გააერთიანეს ეს ორი ძალა პირდაპირ ყოველგვარი პოლიტიკური სპექტაკლების გარეშე? პასუხი მარტივია: გახარიას და ხაზარაძეს იმდენი აქვთ ერთმანეთი ნაგინები და საზოგადოების თვალში ამ ორი ძალის ერთად ყოფნა იმდენად შეუთავსებელი ჩანს, რომ მათი პირდაპირ უხეში ფორმით გაერთიანება უაღრესად არასერიოზულად იქნება აღქმული საზოგადოებაში. შესაბამისად, ასეთი გაერთიანება იმდენად დააზიანებს მათ ისედაც შელახულ იმიჯს, რომ იმ მინიმალურ პროცენტებსაც დაკარგავენ, რაც ახლა აქვთ. ყველასათვის ცხადია, რომ როცა ერთიანდებიან ადამიანები, ვინც გუშინ ერთმანეთს დედას აგინებდნენ, ერთმანეთს უცხო ქვეყნის რუსეთის აგენტებსა და თაღლითებს უწოდებდნენ, ცხადი ხდება, რომ ასეთი გაერთიანების შექმნა ერთადერთ ძალას, მათი პატრონების დავალებას შეეძლო. ამგვარი ხელოვნური ერთობა მთლიანად ხსნის ნიღაბს მთელ პროცესს და აშკარავებს, რომ პროცესის მონაწილეები პირდაპირ უხეში დავალებების შესრულებით არიან დაკავებულნი. ეს გარემოება კი არ მხოლოდ მათ, არამედ მათ პატრონებსაც აზიანებს. არქივი უამრავ მაგალითს ინახავს, თუ როგორ ლანძღავდნენ ერთმანეთს გახარია და ხაზარაძე, და ეს ყველაფერი ქართველ ხალხს ძალიან კარგად ახსოვს. ამიტომ მათი გაერთიანება, თუნდაც მცირე სინერგიის მომტანი რომ იყოს, პატრონებმა სწორედ ზემო აღნიშნული სქემა მოუფიქრეს. ჯერ სალომე ზურაბიშვილის ქოლგის ქვეშ ბესელია, შალელაშვილი, ჩუგოშვილის ლეღვის ფოთოლთა პლატფორმას შექმნიან, ხოლო შემდეგ გახარიას და ხაზარაძეს ფრთხილად შეუერთებენ, რომ რაც შეიძლება ნაკლები პოლიტიკური დანაკარგი განიცადონ და ამ საფარქვეშ საზოგადოებისთვის უფრო ბუნებრივი გახადონ შეუთავსებელთა ერთიანობა. ამ ფანდების მიუხედავად, აქაური აგენტების უცხოელ პატრონებს ერთი რამ ეშლებათ: მათ ძალიან დაბალი წარმოდგენა აქვთ ქართველ ხალხზე და ფიქრობენ, რომ მსგავსი პოლიტიკური შარლატანობით გავლენ ფონს, მაგრამ ჩვენი ხალხი ბრძენია და მოახლოებულ არჩევნებზე კიდევ ერთხელ, ამჯერად საბოლოოდ, გამოუტანს განაჩენს უსამშობლო აგენტურას.
ქართულ მოწებამ პარლამენტში ამნისტიის შესახებ კანონ პროექტი დაინიცირა. პროექტის მიხედვით ამნისტია პატიმრების 1/3 შეეხება და მოიცავს სისხლის სამართლის კოდექსის 66 მუხლს. გარდა ამისა, 1/6-ით შემცირება ეხება დაახლოებით 225 მუხლს. დღეს განცხადება პარლამენტში ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ გააკეთა. ოპოზიციის ნაწილი ამნაბიჯ მმართველი გუნდის წინასაარჩევნო კამპანიის ნაწილად მიიჩნევს. ინიციატორები კი ამბობენ, რომ ეს იყო მათი დაპირება, რომ პატიმართა რაოდენობა ევროპულ სტანდარტებთან შესაბამისობაში იყოს. მათივე თქმით, ამნისტიის პროექტი ჰუმანიზმის პრინციპებსა და საზოგადოებრივი უსაფრთხოების დაცვის ინტერესებს შორის სამართლიან ბალანსს ეფუძნება. კანონ პროექტს პირველი მოსმენით რიგგარეშე შესესიაზე მიიღებენ. რომელ დანაშაულებს შეეხება და რომელს არა, წარდგენილი კანონ პროექტის მიხედვით, ამნისტია ამას უკვე მირიან გორგოძე გოტყვის ის კურიეს უორდება. მირიან, გისმენთ. ხ ბუნებრივია უკვე არის განსაზღვრული ის დანაშაულებები და მუხლები, რომლებსაც ამნისტიის კანონპროექტით გათვალისწინებული შეღავათები არ შეეხება. მაგალითად, მკვლელობისთვის ნასამართლები პირები, ნარკორეალიზატორები, სქესობრივი დანაშაულები, ყაჩაღობა, ტერორიზმი, ასევე კორუფციული და სამოხელეო დანაშაულები, ქურდული სამყარო, კონვენციური დანაშაულები, ტრაფიკინგი და ასევე სხვა მძიმე და განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულები, ეს არის სწორედ ის ჩამონათვალი და მუხლები, რომლებსაც ამნისტი ეს კანონპროექტით გათვალისწინებული შეღავათები არ შეეხება, თუმცა ასევე ბუნებრივია გათვალისწინებული არის ასე თქვა ის მუხლები, რომელსაც უკვე შეეხება ამნისტიის კანონპროექტი და ასეთი არის 66 მუხლი, როგორც კანონპროექტის ერთ-ერთმა ინიციატორმა ჩვენთან საუბრისას განაცხადა და როდესაც საუბარი არის სასჯელის 1/6-ით შემცირებაზე და ეს გარკვეულწილად არის ამ ამნისტიის კანონპროექტში გარკვეული სიახლე, 1/6-ით შემცირება უკვე 225 მუხლს შეეხება. საპარლამენტო ფრაქციამ ქართულ მოაოცნებამ დაინიცირა დაბანაცებული ამნისტიის პროექტი, რომელიც ჰუმანიზმის პრინციპებსა და საზოგადოებრივი უსაფრთხოების დაცვის ინტერესებს შორის სამართლიან ბალანს ეფუძნება და ამავდროულად აზღვევს რეციდივის რისკებს, ითვალისწინებს დაზარალებულის ინტერესებს, შეესაბამება საერთაშორისო სამართლებრივ სტანდარტებს, თანხმედრაშია სისხლის სამართლის პოლიტიკის პრიორიტეტებთან, ქმნის რესოციალიზაციის ხელშემწყობ პირობებს. ამნისტია შეეხება 2024 წლის 1 ივლისამდე ჩადენილ მთელ რიგ დანაშაულებს. ამნისტიის პროექტით სიახლის სახით არის გათვალისწინებული 1/6-ით შემცირების წესი, რაც მაქსიმალურად აფართოებს ამნისტიის ბენეფიციართა რაოდენობას, რომელიც ჰუმანიზმის პრინციპების დაცვით მაქსიმალურად დაიცავს დაზარალებულთა ინტერესებს. ამნისტია არ შეეხება მკვლელობისათვის ნასამართლებ პირებს, ნარკორეალიზატორებს, სქესობრივ დანაშაულებს, ყაჩაღობას, ტერორიზმს, კორუფციულ და სამოხელეო დანაშაულებს, ქურდულ სამყაროს, კონვენციურ დანაშაულებს, ტრაფიკინგს და სხვა მძიმე და განსაკუთრებით მძიმე კატეგორიის დანაშაულებს. ცალკე უნდა აღინიშნოს, რომ ამნისტია განსაკუთრებულ მიდგომას ნერგავს პრობაციონერების მიმართ და პირობით მსჯავრის 1 წლის შემცირება შეეხება დაახლოებით 7000 პირს, რაც წარმოადგენს სიახლეს ამნისტიის წინა პროექტებთან შედარებით. საკეთის განხილვისთვის ბუნებრივია საჭირო არის მაქსიმალური ჩართულობა და დღეს კანონპროექტის ინიციატორმა ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ ოპონენტებს კიდევ ერთხელ მოუწოდა, რომ საკანონმდებლო განხილვის მიმდინარეობისას სრულად იყვნენ ჩართული. ჯერჯერობით ოპონენტები მართველი გუნდისა აცხადებენ, რომ მათთვის მნიშვნელოვანია, რომ დეტალურად გაეცნონ პროექტით გათვალისწინებულ შეღავათებს და საბოლოო გადაწყვეტილებას ამნისტიის კანონპროექტის მხარდაჭერას თან მიმართებაში სწორედ ამის შემდეგ მიიღებენ, თუმცა გარკვეული წინასწარი პოლიტიკური შეფასებები უკვე გაკეთდა და ოპოზიციის დიდ ნაწილში აცხადებენ, რომ ამნისტიის კანონპროექტი მართლად გულს ხოლოდ წინასაარჩევნოდ სჭირდება. თუმცა არსებობს ოპოზიციაში აღსანიშნავია განსხვავებული მოსაზრებაც, მაგალითად პარტია გირჩში აცხადებენ, რომ ისინი დაინტერესებულები არიან ამ საკითხით და შესაბამისად მაქსიმალურად ჩაერთვებიან საკითხის საკანონმდებლო განხილვის პროცესში. ამნისტია კარგი საქმეა, აუცილებელი საქმეა და ჩემი აზრით ეს უნდა იყოს საყოველთაო ამნისტია, ანუ ყველას უნდა შეეხოს რაღაც ფორმით. გასაგები რომ წინასაარჩევნო ამბავია, მაგრამ კარგ საქმეს რო აკეთებს, საერთოდ ჩემთვის მნიშვნელობა არ აქვს, რატომ აკეთებ ამას. ამნისტიის რაც ეხება, ჯერ კანონპროექტი არ არის შემოტანილი. მიუხედავად დაპირებისა, რომ მათში იქნებოდა შემოტანილი, არ ვიცით რა კანონპროექტია, ამიტომ წინასწარ შეფასება ამის რთულია, მაგრამ რანაირიც არ უნდა იყოს შემოტანილი, ჩვენ პროცესში ჩავერთვებით. პოლიტიკის ცვლილება, რომელსაც ხელისუფლება არაკეთებს,
არც გააკეთებს და ახლა ცდილობს რომ რამდენიმე დღე და თვე დაუბრუნოს პატიმრებს და ამით მოიგოს წინასაარჩევნოდ მათი გული. მაშინ როდესაც უსამართლო პროკურატურის და უსამართლო სასამართლოს პირობებში ნებისმიერ მათგანს, ვისაც ამნისტია შეეხება, გამოსვლიდან მეორე დღესვე შეიძლება ისევ შეეხოს უსამართლო ხელი და ისევ შეაბრუნონ ციხეებში. ასე ვაჭრობა ადამიანების ბედით, რაც ქართულ ოცნებას დასჩემდა, არის ჩვენთვის სრულიად მიუღებელი. ახლა ამნისტიის პროექტი, რომლებიც გარკვეულწილად იქნება დამაბალანსებელი ჰუმანურ აქტსა და ასევე საზოგადოებრივი უსაფრთხოების კონტექსტის მიმართულებით, სწორედ ამ საკითხზე ამახვილებენ ყურადღებას კანონპროექტის ინიციატორები და აცხადებენ, რომ ამნისტიის კანონპროექტი სრულად არის შესაბამისობაში სისხლის სამართლის კოდექსთან და ევროპულ სტანდარტებთან. ყველა ჩვენი ინიციატივა, რაც უკავშირდება ქვეყნის განვითარებას, რამე კარგ საქმეს, ესე იგი არ უნდა გავაკეთოთ, რატო? იმიტომ რომ ყოველ წელს არჩევნები გვაქვს. ეხა ეს ხო სიგიჟეა, ეხა და ეხა რადიკალური ოპოზიციის ეჭვიანობებს და კომპლექსებზე ნუმალაპარაკებთ იცის მოსახლეობა. რაც შეეხება ეს, ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ის ევროპული სტანდარტი, რაც არის, ანუ იმ ნაკლებად ძიმე დანაშაულებში მიც არიან დადანაშაულებულები და შედან ციხეებში ბრალდებულები, ვცდილობთ რომ მაქსიმალურად შევამციროთ. ოღონდ კიდევ ერთხელ ვამბობთ, ეს ამნისტია არ შეეხება ძიმე მუხლებით გასამართლებულ პირებს. და ამაზე მთელი რიგი ჩამონათვალი იყო. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ამნისტია შეეხება იმ პირობით სასჯელს, ვისაცა მიჯილი, მათ ასე ვთქვათ, ერთი წლით შეუმცირდებათ ის ვადა. ასე რომ თავისი არსით კეთილშობილური აქტია. ამნისტიის შესახებ კანონპროექტის პირველი მოსმენით განხილვას კანონმდებლები მომდენო კვირას დაიწყებენ. მადლობა, მირიან გორგოძე იყო კურიერის პირდაპირ ეთერში. პრეზიდენტმა დღეს 13 მსჯავრდებული შეიწყალა, 6 სრულად გათავისუფლდა სასჯელის მოხდისგან, 5 სასჯელის ვადა შეუმცირდა. მათ შორის ერთი ქალია. შეწყალების აქტი შეეხო ასევე 2 მსჯავრდებულს, რომელთა სასჯელები თავისუფლების აღკვეთასთან არ არის დაკავშირებული. თარობის ხდომაზე პრემიერმა დღეს ლიბერალურ ფაშიზმზე ისაუბრა, რომელიც ირაკლი ყობახიძის განცხადებით უცხოური წყაროების განფინანსდება. პრემიერი გამოხმაურა ინციდენტს, რომელიც ჯანდაცვის მინისტრსა და ორგანიზაცია ნაბიჯის დამფუძნებელს შორის მოხდა. ეს არის მორგი ლიბერალურ ფაშისტური პატარა გამოხდომა, რომელიც განხორციელდა ჩვენი კოლეგის ბატონი მიხეილ სარჯულაძის მიმართ. ამ თავდასხმის ავტორი იყო ეგრეთ წოდებული გულცრფელი ახალგაზრდა, რომელიც შემდეგ შემთხვევით აღმოჩნდა ნაცმოძრაობის აქტივისტი, კერძოდ ნაცმოძრაობის ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ნაბიჯის ლიდერი, ვინმე ჩხობაძე. Ну, საინტერესოა, რომ ეს ორგანიზაცია პარალელურ რეჟიმში ფინანსდება ჩვენი ინფორმაციით, ერთი მხრივ კეზერაშვილი დიმაჩიკოვანის მხრიდან და მეორე მხრივ კონკრეტული უცხოელი დონორების მხრიდან. Ну, ეს ადამიანია პროტესტებდა იმ კანონის მიღებას, რომელიც საფუძველზეც მას მოუწევს საკუთარი შავი ფულის გასაჯაროება. Ну, მესმის რო არ მოწონს არავის გამჯროლობა და გამჯროლობა არ არის კომფორტული საზოგადოების წინაშე, ანგარიშვალდებულებას და ადამიანებისთვის არ არის კომფორტული, თუმცა მოუწოდებ ყველას რომ მოთგონ ემოციები და შეეგუონ გამჯროლობას, რომელიც 1945 წლის შემდეგ არის ერთ-ერთი საგვანძო ევროპული პრინციპი, ასეთად არის აღიარებული. Ну, სამცხოვრო რომ ეს ლიბერალური ფაშიზმი მიზანმიმართულად და კოორდინირებულად ფინანსდება უცხოური წყაროებიდან, დონორი ორგანიზაციების მიერ, რაც მე ვიტყოდი არის დანაშაული ქართული საზოგადოების წინაშე. მე მინდა ბატონ მიშა სარჯულაძეს გადავხედო მადლობა, რომელმაც ხირსეულად უპასუხა ამ მცირე ლიბერალურ ფაშისტურ ექსცესს, რომელიც ჩვენ ვიხილეთ. Ну, 2024 წელი იქნება ლიბერალური ფაშიზმის დამარცხების წელიწადი. 26 ოქტომბერს დამარცხდება ლიბერალური ფაშიზმი საქართველოში, ხოლო 2025 წელი უნდა იყოს ლიბერალური ფაშიზმისგან ქართული საზოგადოების, ქართული სახელმწიფოს, ქართული პოლიტიკის სრულად გათავისუფლების წელიწადი. ამისათვის ყველანაირი რესურსი არსებობს და მე ვარ დარწმუნებული, რომ მომავალ წელს ჩვენი პოლიტიკა, ჩვენი საზოგადოება, ჩვენი სახელმწიფო იქნება სრულად თავისუფალი ლიბერალური ფაშიზმისგან, რისთვისაც ჩვენ გავაკეთებთ უკლებლებ ყველაფერს.
მთავრობის ხდომაზე კიდევ ერთი თემა ქვეყნის ეკონომიკური ზრდა იყო, რაც პრემიერის განცხადებით ბიუჯეტის გაზრდის შესაძლებლობას იძლევა. ირაკლი ყობახიძის განცხადებით პირველი ორი კვარტლის განმავლობაში ქვეყანას ჰქონდა მაღალი ეკონომიკური ზრდა და ფისკალური კონსოლიდაციის მაღალი მაჩვენებელი. შედეგად ბიუჯეტის გაზრდა 519 მილიონით არის შესაძლებელი. თანხა სამინისტროებზე, მუნიციპალიტეტებსა და სხვა სახელმწიფო უწყებებზე გადანაწილდება. Чем когда როგორც მოგეხსენებათ, ამ პირველი ორი კვარტლის განმავლობაში მაღალი ეკონომიკური ზრდა და ასევე ფისკალური კონსოლიდაციის მაღალი მაჩვენებელი, ამ ყველაფერმა მოქცა ბიუჯეტის გაზრდის საშუალება, გაზრდის ბიუჯეტის გაზრდის საშუალებას. მთლიანობაში 519 მილიონი ლარი შეგვიძლია გავზარდოთ წლიანდელი ბიუჯეტი. მას ნახები განაცხადდება შემდეგი სახით: 115 მილიონით გაიზრდება ჯანდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი, 100 მილიონი დაემატება თავდაცვის სამინისტროს, 80 მილიონი დაემატება განათლების, მეცნიერების და ახალგაზრდობის სამინისტროს, 33 მილიონი გაიზრდება კულტურის და სპორტის სამინისტროს ბიუჯეტი, 10 მილიონი დაემატება შინაგანსაქმეთა სამინისტროს, 10 მილიონი რეგიონულ განვითარებას და ინფრასტრუქტურას, 6 მილიონი გაიზრდება საგარეო საქმეთა სამინისტროს ბიუჯეტი, ცესკოს დაემატება 3 მილიონი ლარი, 60 მილიონი ლარით გაიზრდება სტიქიის სალიკვიდაციო ღონისძიების ბიუჯეტი და 102 მილიონი დამატებით გადაეცემა მუნიციპალიტეტებს. ასეთი არის, ასე ვთქვათ, ეს შემოთავაზებული განაწილება, რის მიხედვითაც მომავალში ვიმოქმედებთ. ასევე აღნიშნავ, რომ ეკონომიკისთვის ბუნებრივია, ძალიან მნიშვნელოვანია ეროვნული ვალუტის სტაბილურობა. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ჰქონდა მოკლევადიანი რყევა გარკვეული პერიოდის განმავლობაში, რაზეც ჩვენი ოპოზიცია დიდი მედებს სამყარებდა. თუმცა სწრაფი ეკონომიკური ზრდის წყალობით, ასევე ეფექტიანი მართვის პოლიტიკის მართვის წყალობით, ლარის კურსი ძალიან მალე დაუბრუნდა პრაქტიკულად პირვანდელ ნიშნულს. ამისთვის მადლობა მინდა გადაუხადო განსაკუთრებით საქართველოს ეროვნულ ბანკს, პირადად ქალბატონათია თურნავას, რომელმაც ეფექტიანად მართა ეს პროცესი და საბოლოო ჯამში უზრუნველყო ეროვნული ვალუტის სტაბილურობა. უყალას გახსოვთ, როგორ ცდილობდნენ თავის როლზე ოპოზიცია და მათი მფარველები, მეგობრები, საქართველოს ეროვნული ბანკის დაკომპლექტებას საკუთარი კადრებით. არც მინდა წარმოვიდგინო, რა მოხდებოდა იმ შემთხვევაში, თუ დღეს ეროვნული ბანკი იქნებოდა დაკომპლექტებული სწორედ ოპოზიციის კადრებით. ჩვენ გახსოვთ ასეთი პროცესები წინა წლებიდან და რა თქმა უნდა ამის გამეორება ჩვენ ვერ დაუშვებდით. გვაქვს სწრაფი ეკონომიკური ზრდა, წინასწარი მონაცემებით ივნისში ასევე დაფიქსირდება ზრდის მაღალი მაჩვენებელი, გვაქვს ძალიან კარგი ტენდენციები, ველოდებით კარგ ტურისტულ სეზონს. არსებული მონაცემებიც, პირველი ორი კვარტლის მონაცემები არის ძალიან კარგი და დამაიმედებელი. ასეთ პირობებში გვაქვს ყველანაირი წინაპირობა იმისათვის, რომ წყლის შარჩანდალზე უკეთესი ეკონომიკური მაჩვენებლები დაფიქსირდეს. უყურებთ კურიერს. 3 საათზე რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. გამჭვირვალობის შესახებ კანონს საკონსტიტუციო სასამართლოში მესამე სექტორი მომავალ კვირას გაასაჩივრებს. დღეს არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილმა კონსულტაცია პრეზიდენტის ადმინისტრაციაში გამართა. მათი თქმით, აინტერესებდათ, აპირებს თუ არა სალომე ზურაბიშვილი დამოუკიდებლად კანონის გასაჩივრებას. მათივე თქმით, შესაძლოა მესამე სექტორის და პრეზიდენტის სარჩელები გაერთიანდეს. ასამდე არასამთავრობო ორგანიზაცია უახლოესი დღეების სავარაუდოდ მომავალი კვირის განმავლობაში გეგმავთ მიმართოთ საკონსტიტუციო სასამართლოს და გავასაჩივროთ რუსული კანონი, რომელიც საქართველოს პარლამენტმა მიიღო. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს კანონი ეწინააღმდეგება გამოხატვის თავისუფლებას, ვინაიდან ეწინააღმდეგება გაერთიანების თავისუფლებას. ამავდროულად ეს კანონი არის დისკრიმინაციული. რაც შეეხება აქ მოსვლის ვიზის, ბუნებრივია ჩვენ მივიღებთ ინფორმაციას, გეგმავს თუ არა პრეზიდენტი სარჩელი შეტანას. თუ ერთად შევიტან სარჩელს, პროცედურა არის ასეთი, რომ სხვადასხვა სარჩელს თუ დავის საგანი არის იდენტური, ერთი და იგივე კანონს ეხება, ერთი და იგივე კონსტიტუციურ ნორმებთან მიმართებაში, საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ ორგანული კანონი ითვალისწინებს იმას, რომ ეს სარჩელები გაერთიანდება. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრობის კანდიდატებთან გასაუბრება გრძელდება ურბელიანების სასახლეში. პრეზიდენტის გადაწყვეტილებით შექმნილი შესარჩევი კომისიის წევრებმა უკვე მოუსმინეს რამდენიმე კანდიდატს, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების არომადგენლებს გიორგი ბურჯანაძეს და კახა წიქარიშვილს. გასაუბრების პროცესს ინტერესთა კონფლიქტად აფასებს მმართველი გუნდი. ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ კომისიის წევრები არასამთავრობო ორგანიზაციების არომადგენლები არიან, რომლებიც ისევ მესამე სექტორის წევრებს ესაუბრებიან. სალომე ზურაბიშვილის მიერ დანიშნულ იუსტიციის უმაღლესი
უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევს. უფლებამოსილების ვადა უძორიული შეწურება ახალწორს პრეზიდენტი 15 ივლისამდე დანიშნავს. ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც დელეგირება მოხდა იუსტიციის საბჭოს წევრის შერჩევის ფუნქციის დელეგირება მოხდა მთლიანად დამოუკიდებელ სექტორზე. და ჩვენ ქვეყანაში მე ვფიქრობ ერთადერთი დამოუკიდებელი სექტორი მედიასთან ერთად ალბათ ეს არის არასამთავრობო სექტორი. საერთაშორისო სექტორის ჩართვა მე მგონი ამ ეტაპზე არ მოხდებოდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ არასამთავრობო სექტორი არის მართლა ერთადერთი დამოუკიდებელი სექტორი, რომელმაც შეიძლება მიიღოს ობიექტური გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში. ძალიან სამწუხარო არის, რომ შეინიშნება კანონური სისტემით ბრძოლა მართსაჯულების წინააღმდეგ და არავის არ გაგვიკვირდება, რომ ის ადამიანები, ვინც იმის ნაცვლად, რომ ქართული მართსაჯულების განვითარებაზე ეფიქრათ, ყველაფერს აკეთებდნენ იმისთვის, რომ რაიმენაირად ქართული მართსაჯულების დისკრედიტაცია მოეხდინათ და მათი მიზანი ყოველთვის იყო ეს, ერთად შეთანხმებულად მოქმედებენ. ფაქტი არის, რომ ეს ადამიანები ამ მოქმედებაში არიან პოლიტიკური ინტერესებით სავსე, ანუ ისინი მოქმედებენ არა სამოქალაქო და საზოგადოებრივი, არამედ პოლიტიკური დაკვეთითა და ინტერესებით, და ეს საზოგადოებისთვის არის ცნობილი. გიორგი გაბიტაშვილი საპროკურორო საბჭომ გენპროკურორობის კანდიდატად აირჩია. გენერალური პროკურორის მოქმედი მოადგილის კანდიდატურა პარლამენტს გაეგზავნება. არჩევანის საბჭოს წევრებმა დღეს სამ კანდიდატს შორის გააკეთეს. გაბიტაშვილის გარდა წარდგენილები იყვნენ დარეჯან ბუცხრიკიძე და ვიქტორ ახალბედაშვილი. მანამდე სამივე მათგანი საბჭოს წევრებმა 7 კანდიდატს შორის გასაუბრების შედეგად გუშინ ფარული კენჭისყრით აირჩიეს. კანდიდატმა ბატონმა გიორგი გაბიტაშვილმა მიიღო ყველაზე მეტი ხმა, კერძოდ 11 ხმა, რაც საპროკურორო საბჭოს სრული შემადგენლობის 2/3-ზე მეტია. შესაბამისად, დღევანდელი კენჭისყრის შედეგად გამარჯვებულ კანდიდატად ცხადდება ბატონი გიორგი გაბიტაშვილი და ამ აღნიშნულ კანდიდატს საპროკურორო საბჭო შესაბამისი დასაბუთებით წარუდგენს საქართველოს პარლამენტს. თბილისის საქალაქო სასამართლოში პარტია მოქალაქეების ლიდერი სალიკო ელისაშვილის სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. ელისაშვილს ადმინისტრაციულ სამართალდამღავათა კოდექსის 166 და 173 მუხლებით გათვალისწინებულ კანონდარღვევას ადავებიან, რაც პოლიციელისადმი დაუმორჩილებლობას და წვრილმან ხულიგნობას გულისხმობს. პოლიტიკოსი აცხადებს, რომ სასამართლოზე ბრალდების მხარემ შესაბამისი საქმის მასალები ვერ წარმოადგინა, სადაც მისი მხრიდან ძალადობა ჩანს. პროცესი ელისაშვილმა და მისმა ადვოკატმა სხდომის დასრულებამდე დატოვეს. ავდა კიდე ავტო მე ჩემი სათქველი უთხარი, რასაც ფიქრობდი, რა თქმა უნდა, აბსურდი სპექტაკლში და რაც გულისამრევ გაუგებრობაში მონაწილეობდი და იმაში დიდი ხნის მონაწილეობას არ ვაპირებ. ჩემი სათქველი უთხარი ძამა. რა თქმა უნდა, ჩვენ ამ აბსურდში არ მივიღებთ მონაწილეობა, ვინაიდან ჩვენ რა თქმა უნდა თვლით, რომ ალეკოლისაშვილის მხრიდან არანაირი ქმედება არ არის ჩადენილი, დანაშაულებრივი ქმედება, არც გადაცდომა არ არის. ქიმიურ, ბიოლოგიურ, რადიაციულ და ბირთვულ ინციდენტებზე რეაგირების საკითხებზე უწყებათა შორის სწავლება გაიმართა. სოფელ კრწანისის ტერიტორიაზე საველე ვარჯიში ჩატარდა, რომელსაც საერთაშორისო ექსპერტები უძღვებოდნენ. სწავლებაში შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებთან ერთად მონაწილეობა მიიღეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის, თავდაცვის სამინისტროს ბირთვული და რადიაციული უსაფრთხოების აგენტოს, საგანგებო სიტუაციებისა და დაავადებათა კონტროლის ცენტრის არომადგენლებთან. აღნიშნულ სწავლებაში ჩართული იყო როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დანაყოფები, ასევე სხვადასხვა უწყების წარმომადგენლები, როგორც არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, გარემოსდაცვის სამინისტრო და ასე შემდეგ. სწავლების მიზანია ქბრბ ინციდენტების დროს უწყებათა შორის კოორდინირებული მოქმედება როგორც ტაქტიკურ, ასევე ოპერაციულ დონეზე. ასეთი სწავლებები მნიშვნელოვანია ჩვენი თანამშრომლების შესაძლებლობის გაძლიერების კუთხით და ასევე სწრაფი და ეფექტური რეაგირების მიმართულებით. დასრულდა ევროკავშირის პროექტის ფარგლებში განხორციელებული საველე და სამაგიდო სწავლება. სწავლებაში მონაწილეობას იღებდნენ სხვადასხვა უწყების წარმომადგენლები, მათ შორის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის, თავდაცვის სამინისტროსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები. სწავლების პროცესში ნათლად წარმოჩინდა საგანგებო სიტუაციების დროს თუ რამდენად მნიშვნელოვანია ქვეყანაში არსებული ძალოვანი სტრუქტურების კოორდინირება და გამართული მუშაობა. მოხარული ვარ, რომ ჩვენი ქვეყნის სპეცსამსახურება წარმატებით გაართვეს თავი მათზე დაკისრებულ მოვალეობას და აჩვენეს მომზადების მაღალი დონე. სწავლებას ექსპერტების რანგში ესწრებოდნენ ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის საფრთხეების შემცირების სააგენტოს წარმომადგენლები, რომლებთანაც მრავალწლიანი მჭიდრო თანამშრომლობა გაგვაჩნია.
თანამშრომლობის ფარგლებში ქვეყანაში არსებული ძალოვანი სტრუქტურის თანამშრომლობა შეიძინეს პროფესიული უნარები. ჩვენი ამერიკელი და ევროპელი პარტნიორების ჩართულობით მსგავსი სასწავლო შეკრებები პერიოდულად იმართება, რაც ხელს უწყობს ქვეყანაში არსებული ძალოვანი სტრუქტურების კოორდინაციას და ინციდენტებზე რეაგირების შესაძლებლობის გაუმჯობესებას. ექვსთვეში საქართველოში 3 მილიონზე მეტი საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი შედგა. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ზრდა +5.6%. იანვრიდან ივნისამდე ქვეყანაში 2 მილიონ 123 000-ზე მეტი საერთაშორისო ტურისტული ვიზიტი შედგა, რაც +10%-ით მეტია შარშანდელთან შედარებით. პირველი ორი კვარტლის მონაცემებით საქართველოს 3 მილიონზე მეტი საერთაშორისო მოგზაური ტურისტი ეწვია. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ანალოგიური პერიოდთან შედარებით 2023 წლის პირველ ორ კვარტალთან შედარებით თითქმის 6%-იანი ზრდა გვაქვს. რა თქმა უნდა, ზაფხულის სეზონზე განსაკუთრებული მოლოდინები გვაქვს. ფიქრობთ, რომ ძალიან კარგი სეზონი იქნება. მთლიანობაში უნდა აღინიშნოს, რომ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია, რა თქმა უნდა, აგრძელებს მარკეტინგულ კამპანიებს სამიზნე ბაზრებზე. ეს იქნება ევროპა, სპარსეთის ყურის ქვეყნები, ინდოეთში გვაქვს ახალი ურთიერთობები, მათ შორის საერთაშორისო მედიასთან, და ფიქრობთ, რომ მთლიანობაში მესამე კვარტლის ბოლოს ზაფხულის სეზონის შეჯამებით ძალიან კარგი ტურისტული სეზონი გვექნება. საქართველოს მორაგბეთა 7 ქალა ნაკრები რაგბი ევროპის მეორე დასკვნით ეტაპზე ითამაშებს. ჩვენი ნაკრები ტურნირისთვის ბუდაპეშტში გაემგზავრა, სადაც 12-ული ჯგუფური ეტაპის მატჩებს ჩაატარებს. საქართველოს ნაკრები ხვალ ისრაელის, შვეიცარიის და უნგრეთის ნაკრებებს დაუპირისპირდება. თუ საქართველო ჯგუფიდან გავა, გოგონებს შორის 12-გუნდიან ელიტარულ დივიზიონში გადაინაცვლებს. სხვა სიახლეებს გაეცანით ჩვენ ვებგვერდზე rusavi2.gr, kurieriki gemshidobebat 6-ამდე.